6 აგვისტოდან მოქალაქეებს საკუთარი საპენსიო დანაზოგის ინვესტირებისას პორტფელის არჩევის უფლება აქვთ. საუბარია სამი სახის მიმართულებაზე: დაბალი, საშუალო და მაღალრისკიანი. 40 წლამდე ასაკის მოქალაქეები ავტომატურად მაღალრისკიან პორტფელში მოხვდნენ. 40-დან 50 წლამდე ადამიანები საშუალო რისკიანში, ხოლო 50-დან ზემოთ დაბალ რისკიანში. მოქალაქეებს ავტომატური გადანაწილების ცვლილება სწორედ 6 აგვისტოდან 6 სექტემბრამდე შეეძლებათ. ამისთვის მათ საპენსიო სააგენტოს ან იუსტიციის სახლებს უნდა მიმართონ. დაგროვებით, საპენსიო სქემა საქართველოში 2018 წლის 6 აგვისტოდან ამოქმედა. ნაკლებ რისკიანი საინვესტიციო პორტფელი ნიშნავს უფრო სტაბილურ ზრდას და მომგებიანობას, საშუალო რისკი ნიშნავს უფრო ესე ვთქვათ დაბალანსებულ პორტფელს, რომელიც ესე ვთქვათ შერეული პორტფელია, და მაღალი რისკიანი პორტფელი, მე რომ ვკითხოთ, ყველაზე კაი პორტფელია და ეს არის მზარდი პორტფელი. ძელვადიან პერსპექტივაში ყველაზე კარგი ზრდა იქნება მაღალი რისკიანი საინვესტიციო პორტფელს. ანუ კან ორი რამე მოხდა აი ამ ბოლო ერთი კვირის მანძილზე. ერთი, რომ მონაწილეებს გაუჩნდათ არჩევნის საშუალება, რომ თავიანთი რისკის პროფილიდან გამომდინარე აირჩიონ საინვესტიციო პორტფელი, და მეორე, კანონმა ესე თქვა, რომ მონაწილეები მოდი გადავანათ წილოთ ასაკობრივად და მერე მათ მაირჩიონ, თუ მათ სხვანაირად აირჩიონ. დაკარგვის ალბათობა და შანსი არის ნოლი. იმიტომ რომ ტექნიკურადაც კანონი ისე არეგულირებს, ამის საოპერაციო რისკი არის ძალიან ძალიან მცირე.